ვახტანგმა გაუბედა ბერიას ვახტანგ ჭაბუკიანმა რომ ესე უპასუხა და დღეს და შეიძლება ცოტა ხნით ადრე საერთოდ აი ვიღაცა მთავრობის წევრი რომ რეკავს და იძახის რომ ესენი არ დააკავოთ რაღაცა კონცერტზე ხო აი ეს კონცერტის რეჟისორები არაკავებენ და ხსნიან კონცერტებიდან იმათ ვისაც მაგალითად განსხვავებული აზრი შეიძლება ჰქონდეთ და ეს ჩემთვის ძალიან ბევრის მანიშნებელია